დობისა, მოგესალმებით. ბედნია დღეს გისურვებთ. სამსახურში ვარ და გამოიყვანეთ ძაღლის სასეირნოდ ჩამოვჯექი ხა ცოტა ხნით. აგერ ვამე ისეთი მაგარი ამინდი გვაქვს, საოცარი ამინდი გვაქვს მოკლედ და წუხელი საოცარი ღამე მქონდა. ალბათ ეველიკუნას ხნის ვიყავი, ბოლოს ყური რომ ტკიოდა. ან შეიძლება უფრო პატარა და მე მისმერა ყურის ტკივილი საერთოდ ყურისადამ აქ არ ვიციო ხო ის ზოიტყვიან აი ზუსტად ეგრე ვიყავ წუხელ კედლებზე გამიყვანა ზურა რომ მოვიდა სამსახურიდან სადღაც იყო პირველი წუთები და გავუშვი მორიგი აფთიაქში მომიტანა ყურის წვეთები მომიტანა ძლიერი გამაყუჩებელი და ალბათ 4 წუთები იქნებოდა რომ ჩამეძინა ჯელა მოდი აკერ ხოდა ახლა მაგ ესე ბამბა ჩადებული ყურში ამ დილითაც ჩავიწვეთე გამაყუჩებელიც დავლია ეხა აი ყრუდ მტკივა არ ვიცი ვირუსია ესეთია წარმოდგენა არ მაქვს არ ვიცი რა მომივიდა რა დამემართა და ამ ჩემმა ყურმა რატო შემახსენა თავი დღეს ვმუშაობ ა როგორ წყობელთვის ხო და მე წავალ სახში ჩემ გოგოებთან ზურაც მუშაობს დღეს ზურა სხვალ აქ დასვენება არ შეიძლება ხვალმეც დავისვენო ხო და მოკლედ ესეთი ამბები გვაქვს დღეს მაგ გეგმაში საცდელად გავაკეთო პასკები როგორი გამოვა ანუ მე რაც მაქვს ნასწავლი იმ რეცეპტის მიხედვით და ერთ სულ მაქვს როდის მივალ სახში რომ ეს ვიექსპერიმენტო იმიტომ რომ არის ცოტა განსხვავებული რეცეპტი, არ არის ის კლასიკური, ნუ როგორ წყობთ ახლა მე კლასიკურ სხვა შევეჭიდებ, რაღაც ახალი მინდა. ხო და სადოთ აბა როგორი პასკები გამომივა. ქარი მიწეწავს თმას. წამოვედ სამსახურიდან და ახლა უნდა გავიარო ლიდლში. დანიელუშკა შემოაკლდა პამპერსი. და მოკლედ. უყიდი პამპერს და იქნებ რაიმე, ნახო კიდე სასარგებლო ლიდლში და ხელს გამოვაყოლო. ისეთ მაგარია მიდია ძალიან თბილა არც ხელა თბილა უკვე ცოტა ნიავი ნიავი გვინიავებს და გვიჩეჩავს თმას ისეთი ამბები მოკლედ ცოტა კიდევ ვიყალე სამსახურში მაგრამ ეგ არაფერი იყავი ლიდში და რომ დამივსულიყავი სალაროსთან დამირეკა ჩემმა დაქალი დაქალზე უფრო მეტი აი ფაქტურად დასავით რო არის ჩემთვის რომელიც თბილისში ცხოვრობს და ესე ჯგუფური ზარი იყო ერთი სიტყვით ჩემმა მარიმ დამირეკა ჩვენ ერთ საერთო მეგობართან ერთად რომელთანაც ნუ სასწაული დრო გვაქვს ერთად ნატარები აი ძალიან ძალიან ახლოს რო ვართ ვიყავით უფრო სწორად და ეხა მანძილის გამო აჰ ქარი მანძილის გამო რო ვერ ვახერხებთ ერთად ყოფნას, მაგრამ ამდენი წლის გასვლის შემდეგ მაინც ისე გულიანად რო ელაპარაკები და შენად რო თვლი, შენი სულის ნაწილი როა. ძალიან შენი ადამიანი როა და წლები რო არის გასული და მაინც არაფერი რო არ არის ამ ურთიერთობაში შეცვლილი. აი ესეთი ადამიანები არიან ჩემთვის, მე მეხავარ ემოციები ისე მაქვს მოსხვავებული, იმდენად მაგარ ხასიათზე ვარ. იმდენად დადებითი ენერგიით დავიმუხტე. თან იმ ჩვენ მეგობარს გოგო ორი გოგოები ყავს და ერთი არის ჩემი ეველინას სეხნია. ესე დაემთხო. და აი იმდენი ხანი ვისაუბრეთ, ეხა იმდენი ხანი ვისაუბრეთ, სახლამდე როგორ მოვედი, არც მე მგონი გაწითლებული, აპირპირებული ვარ სახეზე, მაგრამ იმდენად ბედნიერი ვარ. იმდენად გახარებული ვარ. ასე გულიანა ჭუკჭუკი რომ მოახერხეთ ხალხო ასეთი ხალხი არ მოგიშალოთ ღმერთმა არა აქვს მნიშვნელობა გვერდით გმე მე რა წითელი ვარ სახეზე გვერდით ყავთ რამდენიმე კილომეტრი გააცილებთ რამოდენიმე 1000 კილომეტრი გააცილებთ არა აქვს მნიშვნელობა საერთოდ მაინც რომ რაღაცნაირად იმედი გყავთ რომ იცით რომ არსებობენ აი მე როგორ გამახარეს. თქვენ გაიხარეთ. ძალიან მიყვარხართ, ძალიან მენატრებით და ერთი სული მაგროდის დადგება ის დღე რომ
საქართველოს ჩამოვიდა და ასე გულში ჩაგიკრათ და ჩაგეხუტოთ და რა მინდა რომ აღნიშნო, ესენი არ არიან ბავშვობიდან მოყოლებული მეგობრები. ესენი არიან მერე შეძენილი. შეალის ხმა ის მისავარაუდოთ ახლა. მოკლედ, ბევრი რა გავაგრძელო. ძალიან მაგარ ხასიათზე ვარ და ძალიან დადებითი ენერგიითა ვარ, დამუხტულ და ეს დადებითი ენერგია მინდა გადმოგცეთ თქვენს. გადმოგადოთ. Ну, ერთ სიტყვით. Раз подиалог. ძალიან გახარებული. ერთ სიტყვით გადავწყვეტე სადილის გაკეთება, სადილი ვახშამი რა მნიშვნელობა აქვს? საჭმელს ვაკეთებ ერთ სიტყვით და მაგ საქონლის ხორცზე ესეთი ნაჭერი, ეს არის შნიცელისთვის განკუთვნილი, მაგრამ მე ხა გავაკეთებ ღუმელში კარტოფილთან, პომიდორთან, ხახვთან ერთად, სხვადასხვა სანელებლებით, ესე ფენა დავაწყობ და ზემოდან შემდეგ, როდესაც მზად იქნება ყველაფერი, მოვაყრი ყველს და ესეთი გემრიელობა გამოგვივა გოგოებისთვის. ვაკეთებ ფარს მაკარონთან ან კრისტარაკთან ერთად რომ მიირთვან და მოკლედ ნახოთ აბა რა გამოგვივა. ხორცი, კარტოფილი, ხორცი, კარტოფილი, ხახვი, პომიდორი, სანელებლები გემოვნებით და ზემოდან ყველი. მოკლედ ესე გავამზადე ფენა. პირველი ფენა ხორცი, მარილით და ცოტა წიწაკით, ცხარე წიწაკით ზეთი, შემდეგ ხახვი, კარტოფილი, ორეგანოთი, შემდეგ პომიდორი და აქვე ესე ჭიქაში მაგ გამზადებული ცხარე პაპრიკა, ნიორი, ცხელი წყალი არის ეს და ესე დავასხამ ახლა ზემოდან, დავახურავ ფოლგას და შევაგდებ ღუმელში, ვიდრე ხორცი არ იქნება მზად. და შემდეგ უკვე მოხსნი ფოლგას და ზემოდან დავაყრით გახეხილ ყველს და გამოვა გემრიელობა. ესე ჩვენი გემრიელი სადილი მზად არის. ისეთ საოცარი სურნელი დგას სახლში, ვისაც უყვარს ხახვის, ხორცის, კარტოფილის, პომიდორის ნარემი ერთად. ღუმელში გამომცხარ და ზემოდან ყველი არის იდეალური ვარიანტი. და ხა გემრიელად მივირთმევთ და თქვენც თუ სადილობთ, ვახშმობთ, გემრიელად მირთვით და შეგეკვეთ. აი, ესეც მორიგი შეკვეთა, ესეთი გამოვიდა, ეს არის წითელი ხავერდის ტორტი, ჩიზკეიქის გულსართით, ასევე ალუბლით. და მოკლედ ძალიან კმაყოფილი ვარ შედეგით და ძალიან კმაყოფილი ვარ კიდე უზომოდ კმაყოფილი შექებით, იმიტომ რომ ძალიან მოეწონათ და მოკლედ ესე გაგიზიარეთ ჩემი სილამაზე და კიდე მინდოდა ძალიან დიდი მადლობა მეთქვა წინავლოგთან დაკავშირებით, ღმერთს მადლობა გაგებისთვის და ამ სიტყვისთვის და სიყვარულისთვის. გემშვიდობებით მომავალ ბლოგამდე.